ამას შეხედა, ფალაძია გაქვს გამოთხრილი. გამოთხრილია რა. გამარჯობა. გამარჯობა, რა რა არის ეს კაცი? რა? არა, ის გმურია იმისი კაცი. ყველა გმური. ახლა ექნება თავი აქანა. რა არის აქანა ეს რკინები ამას არ ვიცი. მოდი ეს გადაწიე შენ. ეს მეიტან აქა. გადაწიე შენ. რამდენი ხანია რო ხელი გადაწიე შენ და მანახე აქანა მე არ შემიძლია მჯერ ეხა. გადაწიე მანახე. რა უნდა გადავწიო? ა? გადაწიე მე თიგასო ვინ მე ვერ გადავწევ, ვერა, კაც აქ იყო გადაწიე. ესე ცარიელი. რატო ეს აქანა ასე? არ გავაფუჭებთ არაფერს. გაფუჭებული არ არის. გაალებე ქალო, ქალო, ვერ აწევ, ვერა. შეეშლი კაც. გადაწიე. გადაწევ მე. რა გაშვებით? გასაპეცე. ა? აქ იყო ეს ეს ვიწარი ასე. ისტორია რო არის იქით რატო აგეზებენ ენას? რო გააშიფრება მანიშვილა და გადაცეს ეში თავში. დენი გადი, შიგ აღარ შე ჩამოტყვიტენ ზეიდანი. всё, ბებო დავამთავრე მე. ეს ავიღებ, всё, მეც არაფერს არ აქ მიწას ყრით თუ რა შვებთ, დასწორებთ? თუ რა, აქ უნდა დასწორება. გავასწორო და მიწა უნდა დაიღაროს მერე. აა. ხო. გავიღე, ეს როა გაჭრილი ეს რა? ეგერ ხომა ის უნდა ჩამოვყარო აქ. მე მიწა უნდა მოვიდეს კიდევ და უნდა ხო. ხო, ის არის ცოტა დაწევ აქეთ მაღალია იქით დაბალი და. მაღალია იმას ხო, აქეთ მაღალია. სად არის? არა კაცო ბოზ. ისე უნდა გავასწოროთ აქ მიწა. ხო. ასე სწორად გასწორია ერთი აქ. ხო, გაასწორებენ იმას, ისე არის. ერთი მოდი აქეთ ესე რა ხდება? უსწორი იყო ხო, აქ მე ვცხოვრობ კაცო, აქა და. ვიცი, ვიცი. ხო, კედლის მეშინია, კედლის. არაფერ კედელს მე არ ვეხებ. ხო, არა. ხო, ვასუფთავებ აქ ნაგავი იყო. ხო, მაგიტო ამას ხო არ ჭრიან აქა კედელს. არა, არა, კაცო, მე არაფერს არ ვეხებ. იმიტომ რომ ხო საშიშროებაში ვარ ის დაზიანებულია. მე არაფერს არ ვაკეთებ, всё, აი დავამთავრე მე. ხო, ხედავთ, უყურე იქ დაბზარულია, ხო, საშიში ის არის. ხო, რა ვქნი, საშიშ მდგომარეობაში ვარ. რა იყო ლამბრო, რა გინდა? სად იყო რა გადა სად იყო ა? სად იყო რა არა, აგერ მაღლა იყო კაცო. მოდი, არაფერი არ არის, კაცო, რა ის ისა. მე იცი ესე. რაღაცა მე ნახე ესე ბიჭო რა იყო მანა მე აკვდებოდი. მ. აქეთ გასასვლელი მქონდა. ხო, არაფერს არ ამბობენ, კაცო, ისე აკეთებენ ჩუმად რა. უნდა ვიცოდე, კაცო, ადამიანმა რა. მე კედელს არაფერს არ ვეხები, პროსტო აქ მე-14 წელია რომ ეგ ვცხოვრობ. კი არა, აქეთ ვარ, ჩვენ გადავჩნდა ეს მიწა ჩვენი აქ. მაგენი კი არა. სასამართლოებია ჩატარებული ესე მაშინ მაგ კაცო. მე უნდა ვიცოდე ესე სანამ მაზომიერ მფლობელობაში მაქვს. ზომიერ მფლობელობაში. ხო. ერთი მე მაინტერესებს ეს ახ სად ევიდა ჩვენ ამაში შეიღობება რა. პიცა იქნება კალბასა და ზუსტად. ხო, არა, აქა ესე ჩემი საზღვარი აგერ არის. აი ესე არის და ხო. რას აკეთებს? ღობე უნდა გააკეთო ნაცა. ხო, რაცა იმას წააგავს. იმიტომ რომ საბუთი მაქვს შეტანილი იქა კაცო განცხად. შეტანილი გვაქვს მერიაში და ხო, მაგრამ არ ამბობენ რასაკე ლაბორატორია იყო. აქამდე არის, მე ვერც უშუალოდ შავში რომ ვარ. ხო, აქამდეა ესე. ხო, აბა რა ვქნა, ესე საცხოვრებელია და ესე სახელმწიფოსია და სახელმწიფოდან მაქვს წერილები გვაქვს მოსული ამას და დებო. საინვესტიციოდ არის ეს მხარე აქ. ერთი ეს ყინები ვინ გააწყო ექინა. მალხაზ. ბატონო. ეს ყინები ვინ მომიტანა აქ რა არის? არა, ეს სულ ხმას შვება ხოლმე ესე ღამე. აქ შემოდის ხოლმე. არავინ არ დადის აქ. ხმა კი არა, კარგად შეგეხო. არა, ესე აი სულ შვება, ესე ხმაურს. აი ესეთ ხმაურს შვება. ხმაური კი არა, ეს ვინ იტანა აქ ეს რა არის? ჭის თავები ის არის. აქა ესეც ცარიელი იყო. ხო, არ იყო და. რა უნდა თან ამას? იქნება ესეც წაიღონ და იმასთან. ხო, ამას აიღებთ ხო? იმიტომ რომ აი ესენია. ასე არის, ესენი იქნება. ხო, აი ესენი. აიღებენ. ჟანგიანი ისინია, ხო. აცუნტავებენ. ხო, დაყრიანო მიწასო და აია, იმიტომ რომ ეს აქეთ დაბალზეა, ის მაღალია. უსწორმასწოროა რა იქით მერე მაღალი უნდა იყოს, რომ წყალი არ შემოგივიდეს, წყალი აქეთ რო წამოვიდეს. მე ახლა ის ვიფიქრე, რომ აი აქ ამას რო ძირი რო გამოეთხარო, შეიძლება კედელს რამე რაღაც მოხდეს და მაგიტო ვშიშობდი. ბიჭო, აქეთ არის ესე მოზომილი. ორი მეტრი. ხო, ეს ხო, ვიცით. ხო. არის კაც მერიაში არის ქვეყანა განცხადებებია და ის არის. ახლა შეტანილია ერთი თვე ეხლა ესენი საქმეს გიკეთებენ, გილამაზებენ კაცო, ხო? კი თქვა იმან ლექსომ გისუფთავებ. მე რა მაინტერესებს, იცი, აი ეს როა გატყილი, რა კეთდება მაშინ? არაფერი, კაცო, აქ ალბათ ტრუბა ჩაიდება და წყალი გავა, რაღაცა ნაჟური წყალი. წყალი ხო ამაზე ესე წავა წყალი. ხო, აქ თქვენ იმას არ აკეთებთ, ღობე. ესე არ მე უნდა შევღობო და ამაზე. ეგ მე რა, ეგ არავინ არ იცის ჯერ როგორ გადაცდება. არა, ეს ორი ვარიანტია. წამოდი გაჩვენო აბა ნახაზი იქა გარეთ როგორ არის ნახაზი. აბრა ხო ნახაზი. ხო, ვიცით ისა კაცო ხო. არა, არა, ის არ არის. ის ფოტოსურათია ხო. ეგეთი უნდა იყოს. ნახაზი არ. ხო, მე ახლა მაგით რაც გაიგებ კარგად აქ. უნდა გაიგო ეგა გამზადებულია, ეგეთი უნდა გამოვიდეს. ჩემს უნდა გამოსულიყო ეგეთი, მაგრამ კი არ გამევიდა ეგეთი მერე. მაგე 2019-ია ჩვენ მანამდე აქ კაცო. ხო. აქამდე არის ის აქამდე. ლამრო. ერთი იქაც დავრეკავ, მერიაში რო შევიტანე. მერიაში რო შევიტანეს ის ყველაფერი ნახაზები და სულ ყველაფერი. შეიძლება რამე დაავალეს ამათ, არ ამბობენ გეოდეზისტები ერთვება, მაგ მიწის ის არის მაგ. ეს რა ազუსტებენ. ეს ტუალეტი რა გახადეს აქაც გამოდიან? ხო, იყოს არა, კაც ნახაზი მე ეს ეგ ორი წელიწადი ეგ როა კაც. მაგ რა მანდა პირის ბევრი რამეა გამოკრული. მანდ წელიც წერია 24-ში უნდა დამთავრებულიყო, მაგრამ კი არ დამთავრდა. წელი რა შუაშია, ნახაზია, ეხლა როგორი უნდა იყოს? წელი კი არა, კაცო, დიდი აშენებულია, დიდი ჯერ ხალხი იძახის ეს რაის ბაღი არის. რა ბაღს აკეთებენ? აგე რა 24 და ახლა რომელი წელია 26 წელი 1 მაისია. ე, რა შუაშია? რა შუაშია? ეგ უკვე არის ანულირებ დარღვეულია წესი და კანონი და ზემოდან კიდევ რუკაზეც იმის მერიის რუკა როა, ხო იცი ტაჟჯი. აგერ წერია არქიტექტურის სამსახური. ცდება იმ მონახაზს, რა მონახაზშიდაც უნდა იყოს იქ ბაღი. ბაღი იყო იქით, აი მანქანა რო აყენია იმის, რა ქვია, ლექსოს, იქით იყო უფრო შენობა. აქ გზა გადიოდა. აი მერე ის აი ეს თქვენი ეს არის. აი გზა სად გადის? აი ეს არის გზა. ხო, ეგ არის, ხო, რა ვიცი, აქეთ გზაცა სხვა რაღაცა არის. ეს ის არის, აი კუდი, აი ეს მეორე, აი ესა. ეს წინა ხედია. ეს არის ეს თქვენი ეს ბარაკები. კი, ეს მივხვდი აგერ როა, ხო, აი ეს. თუ არ მივხვდი, აბა რა გინდათ მეტი კაცო. აი ესეთი რა ვიცი რა, ვირას აკეთებს, არ ამბობენ წესიერ. აი ესეთი უნდა იყოს. აი გზა, აი თქვენი ისა. ხო, ავი. რათ უნდა ამას ეგეთი უნდა მე იცადე, გამოგები მოდი ახლა მოდი. ხო, არის იყოს კაცო. მაგე რა ვიცი ახლა მე 24-ში უნდა დამთავრებულიყო, მაგ არ დამთავრდა. შეიძლება. აჩვენე ბიჭო. 13 24 წლის იმაში 2024 წლის აგერ 13 კაი, წამოდი ახ წამო აღარ მინდა. იყოს და კაი, აღარ მინდა ხა დამანიკ. აჰა, ეს შენი ტელეფონი. ჰა. ბიჭო, რატო არ გაგა? წამო ლამრო, წამო. რავი, შევხედავთ ახლა რას აკეთებენ და იქ დასარეგი გაქვს. ერთი თვე უკვე მალე გახდება კაცო, რაც შევიდა განცხადება. და მთელი მტკიცებულებები და ნახაზები და ყველაფერი. შეიძლება დავალება არის და რაღაცა არის მერიიდან. ისა მომეცი შენი ტელეფონით უნდა დავრევი. არა, იქა ჩვენი გზა. დაკავებულიაო ეს. ა? რა ვიცი ლამრო, რა დასაჯერებელია მაგენისა. რას აკეთებენ ვერ გაიგებ. ფიცავენ, მალავენ. შედი, შედი, შედი. შედი. დავა გამოვიდა ისინი ეს ეშვები. დავა უნდა დავაკვირდე კაცო, მიწას უნდა დავაკვირდე თუ არ, რა ვიცი მე ვიღას იზამს. დავაიჯღანებოდა ის იქ ბიჯავიკები ხულიგნები. არ პასუხობს ეს მერია, მერიაში მინდოდა დარეკვა რა, იმაზე ხო არ არის იმ განცხადება. დაკავებულია რა ჯანდა 72 22 არ არის ეს. როგორ ჩემი არ გეყურება შენგან. რა არ მეყურება? უნდა გეიგო ეს რა არის? რა უნდა გავიგო? ახლა ერთი თვე შესრულება და კიდევ ერთი ის იქნება, რა ქვია. ხო, ხო. ხო და რა გავაკეთო ლამრო, რა ვქნა მითხარი, პაცი პატრონი არ არის კაცო. ო. მანახე ეხლა მალე გაცდე, რა მიკეთე მენო მე. მე რა ვიცი, არ ამბობენ არაფერს და. არ მიკეთე მე. მოიცა მერიაზე უნდა დავრეკო. ხო, მერია. გეიგებ მერიაში. რა გაიგო, არ გეუნებიან აზრი არ კაცო. არა, შენ უნდა გეიგო ის რა. თხოვთ ისარგებლოთ მომართვის ალტერნატიული ფორმით. სასურველი ინფორმაციის მისაღებად აირჩიეთ შესაბამისი ფეხებზე ხიდია, შენ დარეკვა. ღილაკი 1, არქიტექტურა, ღილაკი 2, ჯანდაცვა და სოციალური მომსახურება, ღილაკი 3, იურიდიული კონსულტაცია ჩემი ადვოკატი, ღილაკი 4, ბავშვთა უფლებების დაცვა და მხარდაჭერა. ეს დავუმატებთ ბავშვთა. პერსონალური კონსულტანტის მომსახურება, ღილაკი 6, ან დაელოდეთ ოპერატორს. სპეციალურად არ იცი. იგივე ნოტამ მიმაშენა როდებენ. ხო. ის უნდა ვხატო. ისა ალო გამარჯობათ. ესე იგი განცხადება შემოვიტანე მთავრობის ადმინისტრაციამ გადმოგზავნა მერიაში განცხადება, დიდი მოცულობის განცხადება არის. ხო და მაინტერესებს, მერე ჩვენ განცხადებით მომართეთ იმას მერს, ბატონ კახა კალაძეს, ხო და შემოვიტანეთ განცხადება 124 ფურცელია. არის ნახაზები, აზომვითი ნახაზები, საბუთები, იმის მფლობელობის, მარჯომირი მფლობელობის, ყველაფერი გვაქვს შემოტანილი. ერთი თვე ხდება ახლა 8-ში. ხო და მაინტერესებს თუ არის პასუხი რამე, ლამარა ფოფხაძეა გამცხადებელი, განცხადების შემომტანი. ესე იგი, ნომერი განცხადების, ესე იგი არის სად არის საქმე ვინ ხო. შეხვედრას ითხოვდა მოქალაქე, არც შეხვედრა მოხდა, გამოაცხადა მერმა, არც შეხვედრა, არც პასუხები არ არის განცხადებებზე და იმაზე. აი 19 ნომერი, დრობი 012 609 84 84 575 ტირე 01. გომო კიდე ვიცი რა ამარ. გაიგონე. მე შვილიშვილი ვარ ზურაბ ჯანელიძე, ლამარა ფოფხაძე არის გამცხადებელი. 8 აპრილს შემოიტანა განცხადება. გამეცი ახლა ბიჭო ეს. განცხადება დოკუმენტის წარმოდგენა. ეს არის 8-ში შემოტანილი განცხადება. რა არის? ხო, დამატებითი, ეს არის მოთხოვნის ადმინისტრაციულ საჩივრზე დამატებითი განცხადება დოკუმენტაციის წარმოდგენა. ხო. ეს არის და არ არის ხო ამაზე არც პასუხი, არც წინა განცხადებაზეც არ არის. ჯერ ვაღაისამდია ბოლოვანდი და დაელოდეთ ჩემ განხილვაში. ხო, მაგრამ ახლა 7 დღე არის უკვე რაღა დღეს 1 მაისია და ხო, წინაზე სად არის ეს განცხადება, სადა რომ მითხრათ, კაცო, არაფერს არ ამბობენ. რა ვიცი, ადრე სხვა განცხადებებზედაც გვითხრეს, რომ იმაზე იყო კალაძესთან შეხვედრაზე და 12 ნოემბრის და იმაზე გვითხრეს, რომ აპარატშიაო, დაელაპარაკე. რაშია ქალბატონო, საქმე ერთი გამაგებია რა, ცოცხლები არიან, მაგა თუ მკტრები არიან. ეს მაინტერესებს, რაც მთავარია. ცოცხლები არიან, ქალბატონო, მადაშია ჯერ განცხადება მიმდინარეა და პასუხი როცა მომზადდება და დასრულდება თქვენი განცხადების განხილვა, როცა მაგ შარშან ხო, ეს შარშან ქონდა მაგ ისა ფოსტით მომსახურება. აუ, ხა შემიძლია საფოსტო მომსახურების სარგებლობა. ათიშა. ხო. 112. ერთი ის მოითხოვე უბნისწმუნებული რას აკეთებს ამ რაიონის, კაცო, ასე რო ვზივართ ხალხი უპატრონოთ რო ვართ. ერთი მიდი თქვი და ისა მოვიდეს ერთი უბნისწმუნებული. 1 2 გისმენთ, რა მისამართით გესაჭიროებათ დახმარება? ერთი უბნისწმუნებული გამამიჯახე დება თბილისში ესე აღმაშენებლის ქუჩაზე 197 17 100 მიმდებარეთ. მიმდებარე. რომელი რაიონია ეს? ჩუღურეთი. ჩუღურეთია, ჩუღურეთი აღმაშენებელი. რაღაცას აღმაშენებლის გამზირს გულისხმობთ თუ გამზირი, გამზირი არის 197 ა. კერძო სახლი, კორპუსი თუ იტალიური ენა? კერძო სახლი. კერძოა ხო ესე? თქვენი გვარი სახელი? ფოფხაძე ლამარა. რა ხდება ქალბატონო მის სამართზე? რა ვიცი რატო? სამუშაოები მიდის, არ არის გამჭვირვალეთ არ მიდის ხო, რაღაც აშენდა და დარღვეულია კანონით, იმით არის, იმით კანონდარღვევით არის აშენებული, რა ვიცი, რაღაცას აკეთებენ და ჩემ სახლსაც მოადგენ, თქო, რაც მუშაობენ. ჩვენ არ ვიცით, ესე იგი. არაფერს არ ამბობენ წესიერად ხო და. მოძრაობენ და ჯერ არის ესე რისი სამუშაო მიდის? რა ვიცი ვინ არიან ვერ გეტყვი, ააშენენ. თითქოს ბაღს აშენენ. აშენებენ სახლს თუ რა არა? ბაღიო ითო, ბაღი, მაგრამ 24-ში უნდა დამთავრებულიყო და 24-ია 26-ია კაცო. მშენებლობა არის ვერთელაშვილი, არ არის უკანონოდ ააშენეს ეს და შეჭამეს უკან. ფული მერე და გეიქცენ საზღვარგარეთ. ხო და აი ხო და შემდეგ? ხო და მერე მიწა არის ჩვენი მოზომილი. სახელმწიფოსგან არის გატარებულია წერია, მე 14 წელია ვცხოვრობ. ახალი პატრიარქის ხო არჩევას და უკავშირდება. ჯერ აქ ხალხი იყო იმათ შეგვიტუხა, გოჯა ახლა მადლობა გონი ლუკა, ამათ თქვენ უსმენდით ლუკა ჩანკელიას. ხო და განთავისუფლდება აქანა ყველაფერი. ერთი უბნისწმუნებული რო ისა რა ქვია, პოლიციაში არის თქვენ საკუთარ მიწაზე აშენებენ? კაცო, საკუთარი აბა რა არის მე 14 წელია ვცხოვრობ კაცო. არის მართლზომიერ მფლობელობაში კონსტიტუციით არის. მევიდე დავა მოვიგე სასამართლოდ. ადგილზე არიან ეს პირები? ახლა აქ ადგილზე ის არიან, პარავი არის და მუშები არიან და. ანუ არიან, კარგით, მიღებულია გადავეცი ეს შეტყობინება რამდენიმე კითხვაზე რომ ვიპასუხოთ. რა გინდა მერე მაგისანა შეტყობი გადავეცი დაელოდეთ რამდენიმე კითხვაზე რომ ვიპასუხოთ, როდის მოხდა ეს ფაქტი? რა ვიცი, ასე ხდება და უთხარი წინა თვეს და ახლა ასე ხდება ესე რას აკეთებენ არ ვიცით კაცო, გისუფთავებთ. რას ანგრევენ? საცხოვრებელი კედელი მაქვს და იმას იმ საცხოვრებლებზე არის იმ კედელთან მუშაობენ ახლოს კაცო. ქალბატონო, ორ ხმაში საუბრობ. მიდი ქალო, მალე უთხარი და დაამთავრე დროზე, მიდი თუ არა რამეს გაგიკეთებს ახლა მალე. ფიტილი იქნა. რა იქნა რა, მითხარი კაცო, მუშაობენ. რატო არ მაცნი? ისა გაუმჭვირვალეთ მუშაობენ კანონდარღვევით, რაღაცა ააშენეს 24-ში უნდა დამთავრებულიყო ხო და იძახიან ბაღი უნდა აშენდესო. ვართ გაურკვევლობაში ხალხი ვცხოვრობთ მე 14 წელია, ჯერ სასამართლო იყო დავა ის მოვიგე, მოქალაქე მე დავებო და გამგეობაში ყავდა მეგობრები და დიდუბის გამგეობაში იურისტი იყო, ადვოკატი. ხო, არა, მაცხოვრებელი კი არა, ვიღაც არის, კაცო, აშენებენ, მოსულები არიან და რაღაცას აკეთებენ, არ ვიცი არაფერი და უბნისწმუნებული გვინდოდა, უნდოდა კაცო, ბებოს რომ მოსულიყო, გაერკვია ყველაფერი, რა ვიცი. არც არა, წესიერად არაფერს ლაპარაკობენ. ხო, პატრული არა, ისა, პოლიცია თუ მოვა შეამოწმოს და ნახოს კაცო რა არის ესე. მერიაში შეტანილი გვაქვს ერთი თვე გახდება ახლა აგერ იმაში 8 მაისს. განცხადება შევიტანეთ იმაზე, საბუთები არის ჩვენი მფლობელობის, მართლზომიერი მფლობელობის ნახაზები და ყველაფერი რა ეს ჩვენი არის, მეპატრონე ვართ, საინვესტიციოდ არის ეს მიწა. მისცა სახელმწიფომ ლამარა ფოფხაძეს. მერია ეჭიდავება სახელმწიფოს. მერიაში გვაქვს უამრავი განცხადებები, პასუხები არ მოდის. ხო და ცენტრალური სახელმწიფო ქონების მართვა რო არის ეკონომიკის სამინისტრო, იმან მოგვცა ეს მიწა სასამართლოების იმით, რა ქვია, აი ეს განჩინება, გადაწყვეტილებები არის ამ იმაზე, ამ ჩვენს მიწასთან დაკავშირებით, ხო და ამას უგულებელყოფს მერია, რაღაცა ის არის წერილებია რაღაც მომზადებული დიდუბის გამგეობაში ვიღაც იურისტი, ჩვენ მოდავე ვყვა და იურისტი მოვიგეთ სასამართლო და იურისტი გამოძებნა იმაში გამგეობაში, ქალი ადვოკატი გვედავებოდა, კაცი გამოძებნა იმაში დიდუბის გამგეობაში და რაღაც წერილები შეუდგენია, ვითომ ბაღის შენობაზე ვარ და ისე ააშენეს ის, სადაც ააშენეს, ახლა დიდი აშენებულია, რომ მოაუახლოვდნენ მიწას, ხო და მარის ისინი, კაცო, აქ პატრულებიც გამოვიძახეთ ყველაფერი, რომ ნუ მოუახლოვდებოდნენ ჩვენ საცხოვრებელს. ხო და არ ვიცით რას აკეთებენ, გათხარეს მიწა ყველაფერი და საშიშროებაში ვართ ხალხი, ხო და ჩვენ გვაქვს ისა ძლიერი მფლობელობა, საკუთრება არ არის, მაგრამ ჩვენ გვაქვს მფლობელობა. ხო და საკუთრებაზე ხელშეშას ახორციელებენ და არის ეგ მაგაზე საჩივარი პროკურატურაშიც არის, პარლამენტშიდაც არის, ხო და თითქოს ვცხოვრობთ ბაღის შენობაზე, არის ასეთი წერილები, ცრუ წერილები, ის არის მცდარი წერილები, ყალბი და არასწორი სიყალბეებს ჩადიან თანამდებობის პირები, მერიის ჩინოვნიკები, ვინც არიან გამგეობაში და იმაში. ხო და არ ვიცი ახლა კალაძემ დაგეხმარებით იყო აქ ხო და რა ვიცი კაცო რას აშენებენ, არა არაფერი არ ვიცი, ბანერი არის ისიც კიდევ ჩვენ ავტეხეთ ამბავი ხმაური და გააკეთეს ის ბანერი ხო და არც უსაფრთხოების ის არის გაკრული არაფერი, 2020 წელს დაშალეს ბაღი იყო და 2023-დან მიდის მშენებლობა, სამუშაოები რაღაც და 24-ში უნდა დამთავრებულიყო ბაღი და ბაღი კი არ არის, რაღაც უზარმაზარი შენობა არის, რაც ბაღს არ გავს და პოლიციაშიდაც ყველგან გვაქვს საქმე კაცო. აი ახლა მოვიდა იმიდან პოლიციის გამომძიებლის წერილი. გამოძიებასაც არ იწყებენ, იმიტომ რომ ვინც გვედავებოდა პოლიციელი იყო თან. პოლიციელებიც ურევიან ამ საქმეში და აღარავინ ინტერესთა კონფლიქტი ეს რაც იურიდიულად არის ესე. არც პოლიცია აკეთებს არაფერს და არც რა ვიცი რა გავაკეთოთ ხალხმა მერიაშიც არქიტექტურულ სამსახურს ხო. შიშობთ კაცო, საფრთხეში კედლები დაბზარულია ხო და მაგათ უნდა გაესუფთავებია ჩვენი გვერდით ისა და მოეტანათ კოტეჯი. ვალდებული იყო. მე გმირის ისა ვარ, შვილი კაცო, ჩვენ ვართ, მე ვარ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის მონაწილის შვილი. და საკუთარ ქვეყანაში ვარ დაჩაგრული კაცო, ესე როგორ შეიძლება? დიახ, თუ მოვა, ისა უბნისმონებული თუ მოვა, ნახოს და გაარკვიოს და არ უნდა ჩემთან მოსვლა. და გააკეთონ რამე, მე რა ვიცი კაცო, ვინ რას აკეთებს რა. მე რა საფრთხეში ჩავარდე კაცო აქ. რა ვქნა მე რა გავაკეთო რა რო დამენგრეს რამე დაბზარულია გაკეთებას კი არა თავის საქმეს იკეთებენ კაცო. ხალხი ფეხებზე კიდიათ. მოსახლეები კიდიათ ფეხებზე, აკეთებენ თვითონ რაც უნდათ ისე, მიდი მოვდივარ რა. ხო და არ გაგებიებს ლამრო და არ გეუბნება და ახლა ასე როგორ შეიძლება მე აქ სისტემატიურად ვცხოვრობ, მე აგერ განცხადებაში წერია, იმ მერია რო არის, რას მიკეთებს, იმ მერია რაც წერილს რო არ მიგზავნის. არაერთხელ მივმართე კაცო ამ მერიას და პასუხი არ არის. გთხოვთ დაუყოვნებლივ განცხადების განხილვის დაჩქარება, მიიღოთ წერილობითი დასაბუთებული განცხადება, არც პასუხი არაფერი არ. ასე უპატრონობა როგორ შეიძლება კაცო? თვითონ იკეთებენ თავის შემოსავალი უნდათ. რა ვქნა მე ამ სახელმწიფო მომცა ეს იმას უარყოფენ, რა ქვია კონსტიტუციას და ყველაფერს კაცო. სასამართლოს და სულ ყველაფერს. რა და მერია არ არის არაფერი, არც პასუხი არ არის, არაფერი არ არის. რა გავაკეთო კაცო, რა ვქნა მე აქ ადამიანი ვარ თუ ისი ცხოველი კი არ ვარ კაცო. ამხელა ქალი იყო ომში იყო საწყალი და იქ ომიდან დაბრუნდა კონტუზირებული, აქ კიდე აწამეს და მოკლეს სამანტყოფოში. მისი ბოლო საცხოვრებელი ეს იყო და აქ იყო მისი სული და ეს იყო მისი ადგილი აქა ბოლო საცხოვრებელი. ყველაფერი წაართვეს. ახლა კიდე აგერ მომადგენ ახლოში კაცო მიტრიალებენ. შენ არ იცი რა უნდა მე. რა უნდა მოვითხოვ რა კაცო, არც პასუხი არც არაფერი არ არის. ეგ ეჭიდება მერია, ეჭიდება იმას სახელმწიფო ქონების მართვას. მაგ სახელმწიფოზე იყო და მერიის ბალანსზე. ორი ამონაწერია. სახელმწიფო წერია პირველ საკუთრებაში და მეორეში თბილისის თვითმმართველი ერთეული, მაგინის საკუთრება, აი იმას ვიძახი, რაც ბაღი იყო. იმ ბაღის დირექტორი უთქვია, ბაღის დირექტორს, იქ სტაიანჩიკიძე, მე ჩემია მაგეო. მაგ მისიო, ბაღის მიწაო. სადაც ბაღი იდგაო. არ შევწუხდი კაცო, არ შემიკლეს ხელში რა. მაგარი მიწა არისო იმან, კიდე იმ კაცმა ფული წაგართვა იმ გოგიმ კიდე. მოტყვიებით გამოგზალა. თან ფული წაგართვა და თან კიდე ისა რა ქვია, მიწას წაგართვებიან და ილაპარაკა და გაცა ესენი და ყველაფერი დაფრქვა. ვიცი რასაც აკეთებენ და რაც უნდათ ახლა მაგას. წავართმევთო მიწასო და ყველაფერი, მაგ მაგარი ადგილი არისო. იქ ხო წამართვეს ვაკეში მიწა, კაც ყველაფერი წამართვეს. ახლა ამის სარწმუნოება უნდა, აბა ახლა მე რასთვის არის ეს ოცნება მთავრობაში ოცნების ამომრჩეველი ვარ. ივანიშვილმა აქ მომიყვანა ემან ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა. რაც უნდა იყოს. ქალაქი. ხო, კი, ამან დარეკა საპატრულოში. მე დავეკე საპატრულომ და. ხო და საპატრულო მერე თქვენ დაგიკავშირდათ ალბათ. ხო. არაფერი მე თქვენთან მოვედი საკითხავად რა იყო თქო. ხო, რა იყო და ჩვენ გვქონდა კომუნიკაცია იმასთან თქვენთან მუნიციპალური ინსპექცია გიორგი ხევსურიანი იყო მაშინ კიდე. რა იყო რა. ხო, ესე იგი რა ხდება და მშენებლობა მიდის კაცო, აგ ახლა დიდია უზარმაზარი ბაღი შენდებაო. იქ არის ბანერი გამოკრული, გამარჯობა. ხო, და იქ არის და წერია 23-ში დაწყება და დასრულება 24-ში. და დღეს ახლა 26 წელია იმის კაცო პირველი მაისია, ხო, ესეც გაგრძელებულია ხო, გაკეთებულია, ხო, გაგრძელებული აქვს თუ რაღაცა მერიის რუკაზედაც კიდე ცდება ხაზებს, სადაც იყო ბაღი, იქ უნდა აშენებულიყო იმ ხაზებში და ეს ცდება იმ შიდა ხაზებს, აი ეს რაც არის შენობა რაზეც იდგა იმის ხაზს. ხო თუ არა, ეს ხაზი აგერ გადის, ეს ღობის კედელი არის და 3429 კვადრატულია. მერე ახლა ეს სახელმწიფოა მესაკუთრე პირველი საკუთრების ამონაწერში 2007 წლის ამონაწერი. მერე არის მერე ამონაწერი, მეორე ამონაწერია მიწაზე, წერია თბილისის თვითმმართველი ერთეული. ხო და ბალანსზეა, მერიის ბალანსზე. ხო და ჩვენ ახლა აქ ვცხოვრობთ მე-14 წელი აქ ივანიშვილმა მომიყვანა მთავრობამ და მაქვს მაგის ამამტკიცებელი ყველაფერი. სასამართლოს გადაწყვეტილება მაქვს განჩინება 2018 წელს. წერს სასამართლო წესს, რომ ისაო საქართველოს ყოფილმა იმანო პრემიერ-მინისტრმა ეს დააკავებინათო მიწაო და ივანიშვილს აწეს, ივანიშვილმა მოგვიყვანა აქ ამ ანზორ ჩუბინიძე იყო ის ხო და დაგვასახლა აქა და სახეზე არისო, რადგან მთავრობამ მოიყვანა პრემიერ-მინისტრმა, არის სახეზეო მარჯომიერი მფლობელობაო და მაქვს ის განჩინება ახლა. ხო და ვცხოვრობ აქ მე-14 წელია. იყო სამოქალაქო სასამართლო ადმინისტრაციული და დავკმაყოფილდი სამოქალაქოზე 2017 წელს. მერე 2012 წელს არა, მე უფლებებზე ვიძახი აქ ახლა. ეხლა საჩუქრად. ახლა ის არის რომ ესე იგი უკან ესე იგი აკეთებენ რაღაცა სამუშაოებს, არის გაუმჭვირვალედ, არ ვიცით არაფერი, არ გვეუბნება რა. ხალხი იძახის, რომ ბაღს არ გავსო. ბაღი შენდება. იმას ცდება იმ წესებს, რაც წელებს და ყველაფერს უზარმაზარი შენობა. ბაღს იმიტომ რომ ამხელა ბაღი წარმომიდგენელია. სამარშო ბაღიც შენდება. ხო, მაგრამ ეს გიწერიათ განცხადებაში რომ გიზიანდებათ კედელი. არა, ბაღი შენდება. კი, ამასაც აშენებენ და მერე კიდე არ ვიცით სად რა იქნება, როგორ იქნება. ღობესო არ ვაკეთებთო აქო. ისე იქნებაო და იმ უკან მუშაობას აკეთებენ. არა, კაცო, არ ვიცი, არაფერი უჩვენებია. არის ტასჯი ესეთი საიტია მერიის. შევედ ის 2019 წელს აქვს განცხადება გაკეთებული. გაგრძელება რო აქვს მაგრამ ასე დეტალურად სად რა ეს ფოტოებია გადაღებული ამ ტერიტორიის, ესეც ჩანს, კი, არის ეგ ნახული მაქვს, ხო. აი ეს აგერ ესეც ჩანს, ეს ყველაფერია გადაღებული სურათით, იქ სხვა ტერიტორია, მაგრამ რა არის, იცი, ჩვენ გამგეობა გვიწერდა არასწორად. ამ მიწაზე რომ თვითონ ბაღის შენობაზე ვიყავით. აი ეს იურისტი აქ მთავარი ვერ ვგებულობ რა არის თქვენი განცხადების ისა რომ აქ გვიწერია ჩვენ რომ არის გვიზიანდებაო კედელი. ამაზე ვართ მოსულები? არა, დღეს ახლა მუშაობ და ამ ჩვენ კედელთან. დაბზარულია. მერე კიდე ზანზარობ და აქ დიდი ტრაქტორი უნდა შეეყვანათ ის ღობის კედელი უნდა დაენგრიათ და მერე გავაჩერეთ ის, იმიტომ რომ სახლი დაზანზარდა ძალიან და საფრთხეში აღმოვჩნდით, ხო და ტრაქტორი ჩამოკლეს. ტრაქტორი, მაგრამ მერე იმუშავა იმით, პატარა იმით რაღაცა მოიტანა ხელსაწყოებით, ხო და ის მოანგრიეს ის ღობის კედელი იქ ქვედა მხარე, ხო და მერე რო აკეთებენ, არაფერი არ ვიცით რას აკეთებს აქ, რას აკეთებს, ბეტონი უნდა მოვასხაო ამ ჩვენ კედელზე რა შვებიან. ხო, ეგ პროექტი, ეგ წლები ყველაფერი ყველას პროექტები ჩვენ არ ვიცით ეხლა ყველა ქალაქის მასშტაბით ხო არ გვეცოდინება ყველა რას აკეთებს. ამიტომ არსებობს სპეციალური ტასჯი, შედით ტასჯიზე, მოძებნეთ ეს ადგილი და იქ არის ყველაფერი აღნიშნული რა იქნება და ტასჯიზე, აგერ ახლა არის, აგერ ან მობილურში რაც შეხვალ კაცო, ყველაფერს ნახავ. არის აგერ, მაგრამ ცდება ხაზებს და იწევა ჩვენსკენ და მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ახლა რას გეტყვით, კაცია აქ მუშაობდა, ამიდან ფული წაიღოს, ისესხა მოტყუებით გამოძალა ამას 500 ლარი. ობიექტზე მუშაობდა ის კაცი. აი ეს დაცვა ყავთ. ხო და წაიღო 500 ლარი. მოგიტანო, შეაცოდა თავი, რომ ისაო ავარიაში მოყვაო ჩემი ოჯახის წევრებიო, ხო? ხო, პოლიციაში იყო საქმე მერე, ხო. აგერ ეს ტაჟჯი არის, ხო. პოლიცია არა. ახლა ხო, აი ეს არის ის ბაღის აი ხაზი, სადაც უნდა. აი ამ ხაზებს ცდება. ეს უკვე არის კანონდარღვევება. მე ველაპარაკე იმას თვითონ. და ახლა რა ხდება? ის კაცი ვინც არის, ჩვენ გვეუბნება ის კაცი ვინც არის გოგი რევაზდაშვილი, ვინც ჩანაწერი გვაქვს მტკიცებულება, ლაპარაკობს, რომ თქვენ წაგართმევნო სულო ამ მიწასო. ეს მიწა იმ განათების ბოძამდე, იმ განათების ბოძამდე არის 133. ისიც სახელმწიფოზე ეს ეს. სახელმწიფოდან 23 წელში გვაქვს წერილები მოსული. ეს აქეთ არ უნდა გადმოწეულიყო და ეს არის კანონდარღვევა, რომ ახლოში მოიწია. ჩვენ ვეუბნებოდით, რაც ნაჩივლელიც არის. არქიტექტურაში ყველა, მაგრამ კაციშვილი არავინ არაფერს არ აკეთებს. უნდა დაენგრა. აგერ ახლა ამის გასუფთავება მინდოდა კიდე გვერდებზე, ეს არის აი მე ვცხოვრობ აქ მარტო. მე ვერ გაცემ. ჩვენ ვცხოვრობ. მოკლედ, ჩვენ მოვედით, მაგრამ ეხლა ვერ ისა წერილი გაგრეს კალაძის დაბადების დღე იყო 27-ის წერილი დათარიღებული, ნომერი არ ქონდა იმას წერილს. არქიტექტურა მითხრა საპატრულო გამოიძახეთო. არა, საპატრულო გამოიძახეთო. დღეს გამოიძახეთ, მაგრამ თქვენ დაგიკავშირდეთ საპატრულო. ხო. არა, არქიტექტურამ ესე მითხრა. რა არის ახლა კონკრეტულად? ჩვენი რა არის და აქ არის ეს უკვე ცდება იმ ხაზებს, რაც სადაც ბაღი უნდა აშენებულიყო. აგერ რუკაზედაც არის აღნიშნული. ცდება და მოდის და მოიწევს. თქვენ საკადაცვლო ხო და აკეთებს აქა. ნახეთ, სახელმწიფო ჩემ სახლთან მოვიდა უკვე ახლოში. სახელმწიფოს საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთზე საკადასტრო საზღვრები თუ სხვის საკადასტრო საზღვარს არ ცდება და თავის ეს არის მართლმსდომიერ მფლობელობაში სახელმწიფოსია და წერილები გვაქვს მოსული 23 წელში რომ მოგეცით თუ ამ ფორმით სასამართლოს გადაწყვეტილებითო მერიის იურისტს აქვს გამოცემული წერილი რომ კონსტიტუციის 82 მუხლიო იყოს ყველასთვის სავალდებულო, იმიტომ ჩვენ დავკმაყოფილდით სასამართლოს აქ გვედავებოდა. ჩვენ და ავრცელებენ 82 მუხლის მეორე პუნქტი არის რომ სავალდებულო იყოს ყველასთვის სასამართლოს აქტები არის. სასამართლოს აქტები ყველასთვის. აქ იყო სამოქალაქო და ადმინისტრაციული. დავკმაყოფილდი სამოქალაქოთი ადმინისტრაციული მართლმსდომიერი მფლობელობა. ხო და მართლმსდომიერ აი მედავებოდა რომ ნახეთ, მერე ეგ რა შუაშია ახლა ამ საკითხთან. მართლმსდომიერი მფლობელობა თქვენ გაქვთ ამ ფარდზე, იმ საკადასტრო საზღვრებზე კი არის ხაზში გატარებულია, რესში არის ეს ნახაზი გატარებული, იქით გადაკვეთას აკეთებს, გადაკვეთილია იქ, იმიტომ რომ აქ სხვაც მაშინ დაწერთ, ნახეთ, სხვებიც არის. როდესაც მშენებლობის ნებართვა დაწერილია, ნებართვა როდესაც არის გაცემული. ნებართვა რა არის იცი, ნებართვა როდესაც არის გაცემული, ამ მიბრძანდით არქიტექტურის სამსახურში და გაასაჩივრებთ ნებართვა. მთავარი იურისტი არის წერდა ტყუილს, რომ ეს თვითონ სარგებლობაში იყო და აქ ახლა სასამართლოები იყო ის და თქვენიდან ახლა თქვენ რა ვიცი, თქვენ დაგიკავშირდეთ საპატრულო. ჩვენ საპატრულო, აი არქიტექტურა რო ახსენეთ, არქიტექტურამ მითხრა საპატრულო გამოიძახეთო, რომ ადგილზე დააფიქსიროთ და გამოიძახა მოქალაქემ საპატრულო. და საპატრულომ ახლა დღეს რო გამოვიძახეთ, აგერ თქვენ დაგიკავშირდეთ იმას მუნიციპალურ ინსპექციას. ხო და მე რა არის იცი, ჩვენ ვიყავით მერიაში არაერთხელ დავდივართ იქ კაცო და გვითხრეს რომ არეულობა არისო და აუდიტს მივმართეთ, მერიის აუდიტს. აუდიტმა და სამართალდამცავი ორგანოების საქმეა რომ დანაშაულიო. მე რო რამე მომივიდეს აქ საფრთხეში ჩავარდე, იმათი საქმეა და თქვენიდან ახლა რასაც აკეთებენ, ხო, გამარტივებული წესით აქ. არა, როგორ ვერ ხედავ, აგერ აი 24 წელში უნდა დამთავრებულიყო და დაუსვავ თან არის უზარმაზარი შენობა. რაც ბაღი არის ორსართულიანი, ოთხსართულიანი ბაღი არ შეიძლება და მეოთხეზე ადის. ამას როგორ ვერ თვლი? არა, ამ ხელა ბაღი ვის გაუგია ხალხი მოდის და იძახის რა ბაღი, ვიღაცა კაცი იყო აქა დადის აქ ხალხი და ასე უთხრეს რომ აქო პატარაო ბავშვებისთვის პატარა ადგილი გამოიყოფაო. ხო. ხო და რა ვქნა ახლა ამას ნუ ვერ ხედავ რა ხდება და რა გამიჭირვა ჩვენ მაგას ზუსტად მაგაზე გვაქვს ჩვენ მაგაზე ვჩიოდით. ჩივის ეს ადამიანი. ხო არქიტექტურამ სამართალდამცავი მოვიდა სამართალდამცავი თქვენ დაგიკავშირდა და მე რა ვქნა ახლა ჩვენ არ დაგვირეკია ჩვენ მერიაში დავრეკეთ არა მუნიციპალურ ინსპექციაში. ხო. არა, ყველა არაო, ჩემი არ არისო, იმის არ არის. მერე მე რა ვქნა? აგერ მერე კაია ხა, პასუხი. მე რა ვქნა პატრულმა დაუკავშირდა და მოიყვანა აქ. მერე შენ რას ელაპარაკები? მე აქ იქ არის გაანები თან ველაპარაკები, რა თმიდე ისინი? ხო, მაგრამ ხო იყვენ კაც. იყვენ და გავაგებინე და მეტი ახლა რა ვქნა? აი ახლა გაყვირებთ. მეო ვერ ვხედავ აქაო იმასო და რაფერ ვერ ხედავს ამ ხელა რაღაცას აშენებენ და ბაღიო იძახიან დარწმუნებით. ვერ ხედავს, იმიტომ რომ მაგენის მან არის გაცემული ესე აქანა ეს უკანონობაა. აი. მიუხედავად არ იყო იგი. რო აშენებენ, რა არის ლამ რო იცი, ახლა აქ ვაჩვენე და მიტომ მერე შეიცვალა. იმას ცდება კაცო, ხაზებს ცდება იქ. მაგრამ მათი არისო ვითომო თუ ვისი არის. სახელმწიფო მიგადაწყვიტა, იქ და არის ხაზი, იქ უნდა აშენებული. მაგარ მე მიზანი წამართვა კიდევ უნივერსიტეტზე ჩემ. კაი ახლა კაი და იმას ვიძამ მერე ეს არაფერია, კაი. ვინა იყო წამართვა, რადგან და დედის მას გავქნა. მაგან ცოტა დანაშაული შეიძინა კახა გალაძემ. მაგ ციხეს, მაგას არ მოვა. ლამრო, ანთებული აქვს ზემოდან. აქ რომ მწვანე, ჩინოვნიკები არიან და აქ რომ ვინ მოთხოვს მაგათ პასუხს? რა ეშმაკები დამემართა, მაინდა-მაინც მაშინ სიცხე და ისიც წინ რომ მქონდა, რატომ მქონდა რა? მაინდა-მაინც მაშინ რაფერ არ თქვა მოაწყვია კაცო, თქვა იმ ადამიანმა უნდა შემოიტანოს ისე რომ დამთავრდა, რაღაც დიდი კეფი დაიწევა, იმიტომ რომ უკვე არის ნაწილ-ნაწილ მაგენის დანაშაული. აუ კაი, მოდი ახლა, კაი, აღარ მინდა ლამრო ახლა, კაი, დაწყნარდი, დამშვიდდი. აღარ მინდა, კაი, მამეშვი. აბა, ისე არიან განწარებულები, რომ ისე აგერ რა ვაჩვენი, აგერ ხაზებს ცდება და ყველაფერს, მაგრამ მე მითხრა არქიტექტურამ იმას ქენითო, რა ქვია, პატრულს დაურეკეთო, საპატრულოს. ხო და დაურეკეთ და საპატრულომ ინსპექციას გადაცა და ინსპექციამ კიდე არ არის ჩემი საქმეო. ირაკლი, რატო არ შეგდები? ო, რა ვქნა ახლა დაველაპარაკი ადამიანს, აღარ დავლაპარაკებოდი კაცო. ო, შენ გელაპარაკ. რას ვლაპარაკობ? მადაზე ხარ, ვილო, შეიძლება გაქვს. ლამრო, რა ვქნა, მერე არ ლაპარაკობ, იძახი და მე მიმაშვები, მერე რო ლაპარაკობ იმას ხო უნდა გავაგებიო ადამიანს? ვერ ლაპარაკობ იმას, რაც საქმე. რა უნდა ვილაპარაკო, არაფერი არ გაკეთე, წავიდნენ. всё, დამთავრდა. რას გაკეთებ? იმიტომ რომ ხო უნდა თქვა შენი როგორ არის, იმიტომ არა მაგან ის თქვა. ყველაფერიო, ვიცითო საცხოვრობ და რა არ მინდა ეგ ახალი რა არისო და უნდა გეტყვი. ახალი რა არის და მუშაობდნენ თქო და მე რაღა ახლა არ მუშაობენ. მერე რა, რას მოყვები ამ ხალხს, რას უყვები ამ ხალხს? კაი, კაი, მაცადე რა ლამრო. არ გეიღალე. ო, მერე იძახი რომ არ იღებ ხმასო კაცო და რა გავაკეთო მითხარ. ო, აბა ახლა რა ვქნა მითხარ თუ არაფერი არ ვლაპარაკე, იძახი არ ელაპარაკობო და ახლა მარტო განცხადებებით ხო არ ირბენ კაცო? იცით რო გამოუარე და გიძახის. აა გიძახოს მერე ქალო რა ვქნა მითხარი, მაგას აკეთებს როსტიაშვილი, აძახებინებს იმას, იმიტომ რომ ჩვენზე არის დაინტერესებული მხარე, ის სასამართლო რომ მოვიგეთ, ის ქალი არ ჩერდება, ის ქალი იყენებს მაგ როსტიაშვილს. აა ციხიდან გამოუშვიო ქალმა ილაპარაკა კაცო, მაგი ქურდი ყაჩაღის შვილებიო, მაგ მარი დავითი და მარიამ როსტიაშვილის შვილებიო. და იმიტომ არის ის ბიჭი დაჭერილი იყო დურუ იმაზე. პირობითი ქონდა ნაზიკომ რო თქვა. არ გაყინებს, იმიტომ ტრიალობს, იმიტომ გიტრიალებს. ახლა იმას დაელაპარაკა ინსპექციის თანამშრომლებს. სასწაულში აღარ წევა. ვინა? ვინა და მაგე მაგ რა არის მე გელაპარაკოს. ელაპარაკება ხო და ჩემს იმაზე კაცო არჩევენ ჩემ საქმეს იხილავენ ვინ არიან ესე მოუყვანია ვინც ხა ბიჭები რაღაცა უბნებიდან არ ვიცნობ ვიღაცა და ჩემზე ლაპარაკობენ. მაგენ ყველაფერი უნდა ავსახო ახლა ავდე და რამდენი რამეა კიდე და საწერი აღარ შემიძ. ახლა კიდე მაგ მდგომარეობა დღესაც იყო. ნეჯდეთის კოსტიუმს შენთან რა უნდა? ნეჯდეთს ვუთხარი შენი ლამაზი აა შეიძლება ხო იქაც რო დავრეკეთ. შემოიტანეთო განცხადებაო და ისეო და ესენი ახლა რაც არის აბსოლუტურად ყველაფერი უნდა შევიდეს. გაქცევა დააპირა. მისი კოსტიუმი კი ხელში.